we are there. So we think that this is a very good and very serious step forward for the democracy and freedom about UMM, yes, European Union Monitoring Mission. And of course, it's a very, very important mission. And I will have different meetings in town. Ელჩი რანგში ჩემი პირველი ვიზიტია ზუგდიდში, ხალხთან ვაპირებ კონფლიქტის ზონასთან დაკავშირებითაც განახორციელოთ შეხვედრა და კიდევ ერთხელ მხარი დაუჭიროს ესტონეთის ხელისუფლებამ საქართველოს ევროინტეგრაციასთან დაკავშირებით მისწრაფებას და ტერიტორიულ მთლიანობას. ძალიან საინტერესო შეხვედრა შეგვიძლია ესტონეთის ელჩთან. საუბარი შეეხო წინა საარჩევნო პროცედურებს, ასევე მას აინტერესებს თუ რა სახის ინვესტიცია შეიძლება განხორციელდეს თუნდაც ესტონეთის მხრიდან. ჩვენ ვისაუბრეთ მას სხვადასხვა თემების შესახებ, ბიზნესის განვითარების პოტენციალთან დაკავშირებით. როგორც ჩვენ შევთავაზეთ, რომ შესაძლებელია ჩვენთან განხორციელდეს სხვადასხვა სახის ტურისტული პროექტები, სასტუმროების მშენებლობა, ასევე აგრარულ სექტორში შესაძლებელია იქნას ასე ვთქვათ ჩადებული ინვესტიციები და მან განაცხადა, რომ ის მზად არის ჩვენთან ძალიან მჭიდროდ ითანამშრომლოს მომავალშიც.